Amris, ghirebuli va sa auto agenda sa ger armoițos, martalia, magram, unde moițos. Da, es problema și ecnis, cum sa arse buli harge, bicu cu ecnis problema, cu și de limbă, cum ar fi ta harjulie, samus tot cum da șuidi nahevari milioni lari, anu sașolo triuri harjit, izgaul bași, et nahevari milioni lari gamodis, da, li zbolom de am tempit programas, kidev asor moți milioni cir de barial, urat, ki ik mholot samus da ecnis milioni ceba, anu programas, mi-o tre quartal și, cu ceansom, samus da hutmeti milioni დააკლდება. Საიდან მოიტანს ამ თანხას ჯანდაცვის სამინისტრო, რომ პროგრამა შეინარჩუნოს, ამას ახლა ზაზა სოფრომაძეს ჯანდაცვის მინისტრს ვკითხავთ, მოგესალმებით ბატონო ზაზა, ძალიან საინტერესოა საუბარი მიზეზებზე და აუცილებლად ვისაუბროთ, მაგრამ მოდით აი ბოლოდან დავიწყოთ, რა იქნება ის წყარო, რომლითაც აღმოფხვრით გადაჭარბებას ხარჯვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. Მოგესალმებით, დავიწყოთ იმით, რომ ის კვლევა, რასაც დღეს ვიხილავთ, გვიჩვენებს, რომ დაახლოებით 6 თვის შედეგების მიხედვით 14%-ით მეტი არის გახარჯული, თუ სიმეტრიულად გავყვებით, ესე ვთქვათ, თვეების მიხედვით საბიუჯეტო ხარჯებს საყოველთაო ჯანდაცვაზე გვაქვს საუბარი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს საგანგაშო ციფრი არ გახლავთ. რომელი, აი, რა ციფრი გამოდის? თქვენი ციფრი რა არის, რაც აკლდება? არაფერი არ აკლდება, ეს გახლავთ 1-მთლიანი ბიუჯეტი ჯანდაცვის სამინისტროში, ჯანდაცვის სისტემის ბუნებრივია, თუ საჭირო იქნება, მოხდება კორექცია. Და ამის რეზერვები სისტემაში არსებობს, გულისხმობ როგორც სისტემის შიგნით არსებულ რეზერვებს, ასევე მთლიანად სისტემის გარეთ არსებულ რეზერვებს. თუმცა მე ექსპერტებს ვესაუბრე, დაგიხსნით, რატომ გადავწყვეტე ამ კითხვაზე მაინდროს კონცენტრირება. ექსპერტებს ვესაუბრე და მითხეს, რომ 75, თქვათ 80 მილიონი ის თანხა, რომელიც შიგნით გადანაწილება სამინისტროს არ შეუძლია და ბიუჯეტის კორექტირება უნდა მოხდესო, აპირებს თუ არა აი მგზით წასვლას, თუ მაინც ფიქრობთ, რომ შესაძლებელია შიგნით ხარჯების პროგრამებს შორის ხარჯების გადა დანაწილებით, აი თქვენ გაქვს გავლილი ეს კონსულტაცია, შეიძლება თუ არა ამის გაკეთება ლეგალურად. ერთი რამ უნდა აღნიშნოთ, ბუნებრივია თქვენ შეკითხვასაც უპასუხებ, მაგრამ ერთი რამ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. დღეისათვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას არანაირი საფრთხე არ შექმნია, პროგრამა გრძელდება ჩვეულებრივად, ისევე როგორც დაიწყო წარმატებით, ასევე წარმატებით გრძელდება და ესევე გაგრძელდება წლის ბოლომდე. ახლა რა შეიძლება იმ პრობლემებს, რაზეც თქვენ საუბრობდით, ბუნებრივია თუ საჭირო იქნება და სავარაუდოდ ესეც იქნება, კორექტირება ხდება, ვიმეორებ, წყარო რამდენიმე არსებობს, ამაზე ხელისუფლება ფიქრობს, ამაზე ხელისუფლება მსჯელობს და შესაბამის გადაწყვეტილება მიღებული იქნება. ბუნებრივია, ეხლა ამ გადაწყვეტილების შესახებ თუ რა გზას აირჩევს ხელისუფლება, მე საუბარი არ შემიძლია და ცოტანა ადრევია, მაგრამ გარწმუნებთ, რომ შესაბამის გადაწყვეტილებები მიღებული იქნება. აი რა პერიოდში შეიძლება ფიქრობთ, რომ ეს უკვე დაახლოებით? დაახლოებით თვენახევარ ორ ნახევარში, თვენახევარ ორ თვეში ფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება და მოესწრება. პროგრამას საფრთხე არ დაემატება. კეთილი, მოესწრება. აკვე მოდით ახლა მიზეზებზე ვისაუბროთ. ბოლოს ჩვენ როდესაც აი პრობლემაზე ვსაუბრობდით, ანუ წინსწრებით ხარჯვაზე გეგმასთან შედარებით ამ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის, თქვენ ბრძანეთ, რომ ეს შეიძლება სეზონურობით აიხსნებოდეს, მაგრამ ეხლა უკვე შეიძლება ვთქვას, რომ სეზონურობა აქ პრინციპში გადამწყვეტი ფაქტორი არ იყო, რადგანაც აი საშუალოდ გამოდის დღეში მაინც 1.5 მილიონი, რაც მნიშვნელოვნად აღემატება პროგრამის გამოყოფილ თანხას. ხომ არ ფიქრობთ, რომ აი სწორედ აი კურაციოს კვლევაში დევს პასუხები, რომ აი თქვათ აი გადაუდებელი ოპერაციები გაიზარდა 340%, რომ ვერ ხდება მაინც საკმარისი კონტროლი იმაზე, რომ არ მოხდეს ხელოვნურად გაბერვა კლინიკებისა თუ სხვა პროვაიდერების მიერ ხარჯების? ბატონო გოგოჩევიცები, ყველა კითხვას უპასუხო, რაც თქვენ დასვით. პირველი სეზონურობასთან დაკავშირებით, მე დღესაც ვადასტურებ იმას, რომ სეზონურობა გარკვეულ გავლენას ახდენს და თუ გადავავლებ თვალს ხარჯებს თვეების მიხედვით, ნახავთ, რომ მარტში, როდესაც ჩვენ საუბრობთ, როდესაც მე გეუბნებოდით, რომ ყველაზე მეტი ხარჯი არის, მეთქი ზუსტად ესე გახლავთ, მარტში ყველაზე მეტი ხარჯი არის გაწეული ამ პროგრამის მიხედვით და ეს დაკავშირებულია სწორედ დაავადებიანობის გაზრდის სეზონურობასთან. ეს ზუსტად ესე გახლავთ და ნებისმიერი ექიმი შეუძლია ზუსტად იგივე პასუხი გაცეთ. ახლა რა შეიძლება ხება თვითონ იმ ციფრებს, რაზეც თქვენ საუბრობთ და რაც ბარომეტრის კვლევაში არის მოტანილი. თქვენ თვითონ აღნიშნეთ და ზუსტად სწორი გახლავთ ის, რომ აქ აღებულია 2012 წლის და 2014 წლის მონაცემები და შედარებულია ეს მონაცემები ერთმანეთთან. ანუ დავაკვირდეთ ერთ რაიმეს. 2014 წლის 9 თვის განმავლობაში ჯერ კიდევ კერძო სადაზღვეო კომპანიები ახორციელებდნენ ამ პროგრამის ადმინისტრირებას. 2015 წელი გახლავთ პირველი წელი, როდესაც სრულად ხდება სახელმწიფოს მიერ ამ პროგრამის ადმინისტრირება. ამიტომ, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ გადაუდებელი ჩარევების რაოდენობა გაზრდილია და პროცენტიც არის მოტანილი, თუმცა მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა ამ ექსპერტების მიმართ, მე ვერ გავიზიარებ, საიდან არის მოტანილი ეს ციფრები, ცოტა ჩემთვის უცხოა, მაგრამ მაინც დავუშვათ, რომ 314%-ით არის გაზრდილი გადაუდებელი
გაჭარევების რიცხვი. ამას თავისი ახსნა გააჩნია პირველ ის, რომ კერძო სადაზღვევო კომპანიები სავარაუდოდ ვერ ახერხებდნენ ბოლომდე ამ პროცესების კონტროლირებას. მეორე გახლავთ ის, რომ გაიზარდა ეტაპობრივად, იზრდება თვითონ პროგრამის უტილიზაცია. ანუ რას ნიშნავს ეს? სულ უფრო და უფრო მეტი მოქალაქე ერთვება პროგრამაში და სარგებლობს რეალურად ამ პროგრამის, რაც ასევე ამ კვლევის შედეგებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმატება გახლავთ პროგრამის. მე შედარებისთვის უბრალოდ გეტყვით, რომ მიმართვიანობის რიცხვმა დაახლოებით 2012 წელთან შედარებით 2014 წელს დაახლოებით 30-35% იმატა, ხოლო 2015 წელს 2014 წელთან შედარებით კიდე დაახლოებით 35%. რაც ზუსტად მიანიშნებს იმას, რომ გაიზარდა პროგრამის პოპულარობა, უფრო მეტად გახდა ხელმისაწვდომი ეს მოსახლეობისთვის, როგორც ტერიტორიული, ასევე ფინანსური თვალსაზრისით, და კიდევ მეორე ბესგახოთ პროგრამის კიდე წარმატების კიდევ ერთი დადასტურება. ხელი მონაცემით რამდენით გაიზარდა ეს გადაუდებელი, ვთქვათ, ჩარევების რაოდენობა? მე ზუსტად ამ პროცესს ჩვენ ბოლოსო საუბრობდით, მთლიან, ვთქვათ, მოხმარება შეადგენდა 80%-ზე მეც, ამაზე ჩვენ პროტესტი არ გამოგიქვით. ანუ დიდი დოზა მოდის ამაზე, არა? არა, არა, მთლათ ასე, არა, ასე არ გახლავთ. მე ზუსტად ციფრების მიხედვით შემიძლია გითხრათ, დღეისათვის თვეში და ახლობით 100,000-ზე მეტი მოქალაქე მიმართავს კერძო სახელმწიფო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მეშვეობით კერძო კლინიკებს. კერძო არის ყველა მოგეხსენებათ რამდენიმე გამონაკლისის გარდა. აქედან დაახლოებით დღეისათვის უკვე 19,000-20,000 ერთეული არის გადაუდებელი შემთხვევები. და ამ შემთხვევების რაოდენობა წლის დასაწყისიდან განუხრელად კლებულობს. აი მაგალითად, იგივე მარტს, როდესაც ვახსენებდით, მარტში ასეთი შემთხვევების რაოდენობა გახდა 23,000 ერთეული. თვითონ შიდა სტრუქტურას თუ ჩავხედავთ, ჩვენ მაშინ ნახავთ, რომ განსაკუთრებით მომატებულია გადაუდებელი ამბულატორიული შემთხვევების. ქირურგიული ოპერაციების რაოდენობა კი არა, გადაუდებელი ამბულატორიული შემთხვევების რაოდენობა, რაც ნიშნავს იმას, რომ თვითონ სისტემის მიმართ ნდობა მატულობს პაციენტებს და მიმართავენ პაციენტები პირდაპირ სამედიცინო დაწესებულებებში. ანუ ეს ხელოვნური მიზეზებით კი არ არის, ეს არის ბუნებრივად გაზრდილი მოთხოვნა, რასაც ვერ წვდება ამ დროის ვერ გაწვდა ჯერჯერობით ბიუჯეტი. რასაც ყველა მკვლევარი და ყველა კვლევა ადასტურებს. მაგრამ ჩვენ ამ დროს ბიუჯეტი მოიძებნება და ყველაფერი კარგად იქნება. გარწმუნებით, ერთი რამ კიდე რაც მინდა აღნიშნო, აუცილებლად გახლავთ ის, რომ ჩვენ ძალიან ეკონომიურად ვიყენებთ იმ სახსრებს, რაც გამოყოფილი არის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამისათვის. და შედარებისთვის ვთქვი უბრალოდ, რომ ეს რაოდენობა თლიანში და პროდუქტთან შედარებით გახლავთ 2-2%-ზე ცოტა მეტი. მაშინ როცა ნებისმიერ ქვეყანაში მსგავსი ტიპის პროგრამები შეადგენენ მთლიანი შიდა პროდუქტის, ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მინიმუმ 3-4%. კეთილი. იქ ერთულ მოსახლეზეც შემოსავალი გაცილებით მეტია და კარგი იქნება, რომ ესე იყოს. დიდი მადლობა. მეტფულს ითხოვენ.